სტუდენტური კინო დაჯილდოების შესახებ უნდა ვისაუბროთ. ოქროს რუტო წელს უკვე მეოთხედ გაიმართა და მის მიზანს ქართველი სტუდენტების ახალგაზრდა კინოხელოვანების ნამუშევრის გაცნობა წარმოადგენს. პროექტში მონაწილეობენ საქართველოში მოქმედი სახელოვნებო მიმართულების მქონე უნივერსიტეტების სტუდენტები და კურსდამთავრებულები. კინოს მომავალი თაობისთვის განვითარების ხელშეწყობა ძალიან მნიშვნელოვანია, სანდრო, და მე ძალიან მიხარია, რომ საქართველოს პირველ არხს ამ ყველაფერში თავის წვლილი შეაქვს. სიამონებით წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს: ოთარ ლითანიშვილი, კინორეჟისორი, პროექტის ხელმძღვანელი; თინი ხუციშვილი, პროექტის აღმასრულებელი მენეჯერი; და მარიამ სირაძე, გამარჯვებული ნომინაციაში ქალის როლის საუკეთესო შესრულებისათვის. მოგესალმებით. დილამშვიდობით. ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან ერთად ხართ და დავიწყოთ და ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ, თუ რას ემსახურება ოქროს რტო და რა არის მისი მიზანი. ბატონო ოთარ, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. მე მინდა ვთქვა, რომ საჭიროება გაჩნდა იმისა, რომ ჩვენ გვქონოდა ქართული კინო, სტუდენტური კინო წარმოების ანგარიში წლიურად გესმით, იმიტომ რომ ეს არ ჩანდა ხოლმე თუ რა კეთდება ზოგადად. Ну, ჩვენ როგორც ყველაზე მსხვილია, ასე ვთქვათ, კინოსკოლა საქართველოში, ну, ახერხებდით ჩვენს შიგნით რაღაცეების გარკვევას, მაგრამ საინტერესო იყო ჩვენი სტუდენტებისა და სხვა სტუდენტების დაკავშირება, გაცნობა ერთმანეთისთვის, მათი ნამუშევრების, ტენდენციების ნახვა, ასე ვთქვათ, და თვალიერება და გაგება. და აი ეს ყველაფერი მოხერხდა პირველი ვერტოში და ძალიან მოეწონათ სტუდენტებსაც, ჩვენს კვაყოფილები ვიყავით და ამიტომ პანდემიამ შეგვიშალა ორი წელიწადი, თორე ისევ იქნებოდა უკვე მეშვიდე ახლა. ხო, წელსაც აი ჩატარდა, ესე საკმაოდ ფართო ბიოგრაფია ჰქონდა. ბათუმის სასწავლო სახელოვნებო სასწავლო უნივერსიტეტი ყოველთვის მონაწილეობს ამ ჩვენს დაჯილდოებაში. წელსაც მიიღეს პრიზი. ასევე ახალი კინოსკოლებიც გაჩნდა, ვთქვათ, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის კინო მიმართულება არსებობს და იქ უკვე რაღაცა შეიქმნა. პროფესიულმა სასწავლებელმაც მიიღო მონაწილეობა, რაც ძალიან გვახარებს. ანუ ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება პრინციპში? ყველას, ვინც კინოს აწარმოებს. ოღონდ ეს უნდა იყოს კინო დოკუმენტური, ანიმაცია და მხატვრული და არა გადაცემები, რომელიც სულ სხვა სპეციფიკაა და აი ეს არის. ну, რა ვიცი, აი ძალიან გამკვირვებლები და ბედნიერები ვიყავით, რომ მარიამმა, ჩვენმა სტუდენტმა, რომელიც არის რეჟისორი, მიიღო და დაჯილდოვდა როგორც მსახიობი. როგორც მსახიობი, მარიამ ქილოსა. ასე რომ მოულოდნელობით ახსავსე იყო ეს ჩვენი საღამო. ძალიან კარგი არის მარიამს, ოდნა მოგვიანებით მიუბრუნდებით მის ემოციებზე, აუცილებლად ვისაუბრებ. თინი, მეოთხე ჩატარდა ეს დაჯილდოება. მოდი გუში, კონკრეტულად გუშინდელ საღამოზე ვისაუბროთ. თქვენ როგორ შეაფასებდით, როგორ ჩაიარა რიგით მეოთხე დაჯილდოება? კი ბატონო, დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა საზოგადოებრივ მოწყობილს გადავუხადო დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასე აქტიურად აშუქებდა ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში ჩვენ სტუდენტურ კინო დაჯილდოება ოქროს რტოს, და იმისთვის, რომ გრან-პრის მფლობელს უკვე მეორე წელია გადასცემს ფულად პრემიას, და ეს ნამდვილად ძალიან დიდი წამახალისებელი კომპონენტია ნებისმიერი ახალგაზრდა კინემატოგრაფისტვის დამერწმუნებით. და ის, რომ მეოთხე წელია უკვე ეს ღონისძიება ტარდება, ის, რომ წლიდან წლამდე უფრო პოპულარული ხდება, ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდებს აინტერესებთ ამ ყველაფერში მონაწილეობის მიღება, შედეგიანია მათთვის, ძალიან ბევრ ახალ უნარს გამოიმუშავებენ, ბევრ საინტერესო ადამიანს თან დაამყარება ხოლმე კონტაქტი. ძალიან დიდი მოტივაცია ეზრდებათ, რა საკვირველია. და მთავარი ჩვენთვის არიან, რა თქმა უნდა, ეს ახალგაზრდები. რა ჩაეხება გუშინდელ საღამოს, ყველაფერმა ჩაიარა არა ჩვეულებრივად, გამოვლინდა გამარჯვებული. ეს გახლავთ ივანე ბეგიაშვილი, რომელმაც აიღო ოქროს რტო გრან-პრი თავის ხატრო ფილმში „დიალოგი ტბის პირას“, და მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და მივულოცო მას, და ასევე ყველა იმ ადამიანს, რომელმაც აი 12 ნომინაციაში გაიმარჯვა, რომელიც იყო წელს და ასევე ტრადიციულად
არის ხოლმე წარმოდგენილი. აი ეს რომ მარია მამაგალიცა ჩვენმა სტუდენტმა გამოიმარჯვა იმ ნომინაციაში, რომელიც არის საუკეთესო ქალის როლის შესრულება და სინამდვილეში არის მომავალი კინემატოგრაფი, კინორეჟისორი, ნიშნავს იმას, რომ ეს ახალგაზრდები არიან ძალიან ნიჭიერები, უბრალოდ მათ ჭირდებათ უფრო მეტად ხელშეწყობა, ახალისება და იმ მსგავსი ღონისძიებები. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ყველაფერს უწყობს ხელს და რაც უფრო მეტ ასეთ დამატებით კომპონენტს შევიტან ჩვენ საგანმანათლებლო სისტემაში, მხოლოდ და მხოლოდ უკეთესი იქნება და მრავალი შედეგის მომტანი. და რაც მთავარია, კონკურენტულ უნარია გარემოში ხდება ამ ახალგაზრდების ზრდა, ვინაიდან ისინი, როდესაც დატოვებენ უნივერსიტეტის კედლებს და გავლენ თავისუფალ ცურვაში, მათ დახვდებათ საკმაოდ რთული რეალობა, სადაც უნდა გადარჩნენ, სადაც უნდა წარმოაჩინონ ქართული კინოხელოვნება, რომელიც სულ უფრო და უფრო მეტად პოპულარული და მეტად უფრო მყარი თავის ნიშაში უნდა გახდეს. უფრო აღჭურვილები იქნებიან და მომზადებულები ამ ყველაფერს. მარიამ, კიდევ ერთხელ მინდა მოგივლოცოთ ეს პრიზი. მე არ კითხავ დელოდებოდი თუ არ გამარჯვებას, იმიტომ რომ თუ ვიღებთ რა კონკურსში მონაწილეობას, რაღაც კუთხით, რაღაც დოზით აუცილებლად დელოდებით რომ გავიმარჯვებთ. რატო გადაწყვიტეთ მონაწილეობის მიღება ამ და როგორი იყო შენთვის ეს გამოცდილება? პირველ რიგში დიდი მადლობა აქ მოწვევისთვის. მადლიერი და ბედნიერი ვარ. და მაგას რაც შეეხება, როცა იღებ მონაწილეობას აუცილებლად რაღაც მცირე დოზით მაინც ელოდები, ეს ის შემთხვევა იყო, რომ საერთოდ არ ველოდებოდი და დიდი შოკი იყო. და რა თქმა უნდა, უფრო მეტად ორმაგი და სამმაგი სიხარული იყო. იმიტომ რომ ეს იყო ჩემი გადაღებული ფილმი, ჩემი პირველი კურსის ფინალური ნაშრომი. შენ გადაიღე და შენვე მონაწილეობა. მე მივიღე მონაწილეობა. იმიტომ რომ რაღაცნაირად ისე დაალაგდა, რომ თემაც მქონდა არჩეული, ეს კარი მხოლოდ შენთვის იყო, არის ფილმის სათაური. მოცემულობა იყო ესეთი, რომ უნდა აგვირჩია ნებისმიერი ფრაზა ანანდაზა ლიტერატურული ნაწარმოებიდან. და მე ავირჩიე კავკას ნაწარმოებიდან ესეთი იგავი არის კანონის წინაშე და ამის დასასრული ფრაზა არის ეს კარი მხოლოდ შენთვის იყო და ეხება როგორ ვუშვებთ ადამიანები ხელიდან რაღაც გამოწვევებს, შესაძლებლობებს შიშის გამო, გაუბედაობის გამო და როგორ გვაკლია ხანდახან ეს გამბედაობა და იმედიანობა. არადა შიშის მიღმა არის თავისუფლება. არადა შიშის მიღმა არის თავისუფლება კანონების და რაღაც არარსებული სტერეოტიპების წინაშე და ამის იქით. ამიტომ ხო, ჩემი ამ ფილმში მონაწილეობაც ისეთი იყო. ზუსტად. აი მაგაში დავრწმუნდი, ეს თემა რო ავირჩიე, რაღაცნაირად გამოცდილება არა მარტო პროფესიული კუთხით მივიღე, იმ კუთხითაც მივიღე, რომ მართლა ჩემ თავზე გამოვცადე კანონის წინაშე. ასე ირონული ზრდაც იყო ეს რაღაც. ზრდაც იყო, იმიტომ რომ შემთხვევით იყო, ბატონო დავით ჯანელიძემ შემო ხელმძღვანელობა მირჩია ბოლო მომენტში, როცა ეს ხო მაინც იმაზე მუზა უნდა გეწვიოს და რაღაცა ისე დამაგვიანდა, რომ მომიწია, რომ მე თვითონ მეთამაშე და ანდრო ჭიჭინაძე უნიჭიერეს იმ სახეობი. აი ყველა გვერდში უდგას ერთმანეთს ამ სფეროში და მადლიერე ვარ ყველა ჩემი მეგობრის და კურსელების, ვინც დამეხმარა ამაში და აი რაღაცნაირად ერთ ზეიმს ვქმნით და კინო დაჯილდოების ვარ მადლიერი, იმიტომ რომ ეს არის ზეიმი ხელოვანების, აი დიდი სიხარული, რომელიც ეს მზადების პროცესიც და შედეგიც და ის მოულოდნელი სიხარულიც და ადამიანების გაცნობა, დიდი ადამიანების, რომელიც შეიძლება მე ცხოვრების განსაზღვრელი გახდეს რაღაც მომენტში და ამიტომ აი ხარდაჭერა მაქვს მთელი გულით კინოფესტივალი, ეს არის აი დიდი სიხარული კინომოყვარული ადამიანისთვის. არ მომიდგენია, ვიზიარებ ამ სიხარულს შენთან ერთად, თქვენთან ერთად. ნომინაცია ხო? ხო, ზუსტად ეგ მინდოდა, მე მეკითხა, 12 ნომინაცია ვახსენეთ თუ სწორედ მოკარი ყური საუბარს. თუ შეგვიძლია ვთქვათ, რა ნომინაციები არის ეს? ყველა ეს ნომინაცია, რომელიც აი ვთქვათ ოსკარზეა, ყველგან მიღებული რაც არის, ეს არის პროფესიული ნომინაციები, ხმის ოპერატორიდან, ხმის რეჟისორიდან იწყება. სცენარი, მხატვარი, კინომხატვარი, ანუ აი ჩვენი ახალგაზრდები რაშიც მუშაობენ, დიახ, აუცილებლად ორიგინალური მუსიკა, რა თქმა უნდა. და შემდეგ არის უკვე ჟანრები, ეს არის ანიმაცია, დოკუმენტური, ხატრული და ანუ ხატრული რეჟისურაში იღებს ის ძალიან მნიშვნელოვანი პრიზია და საბოლოო ეს კრებიტი, ასე ვთქვათ, გრან პრი არის. ეს გრან პრის მფლობელი ვინ არის?
გამ აი ივანე ბეგიაშვილი მაგისტრატურის სამაგისტრო ნაშრომი იყო მისი მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმი დიალოგი ტბის პირას სწორედ ამისთვის რომ ეს ახსენე უკვე კი ბატონო სწორედ ამისთვის გადაეცა მას ეს არაჩვეულებრივი სილამაზის ჯილდო რომელიც არის მარმარილოს პედესტალზე დამაგრებული მოოქროვილი თითბერია და რომელსაც ბატონი დათი კაკაბაძე და თენგიზ აბრამიშვილი უკვე 4 წელია სპეციალურად ჩვენი დაჯილდოებისთვის ექსკლუზიურად ამზადებენ და დიდი მადლობა ამისთვის სწორედ ეს გადაეცა ივანე ბეგიაშვილს და რაც შეეხება ამ 12 ნომინაციას მინდა დავასახელო ის ახალგაზრდა კინემატოგრაფები, რომლებიც ძალიან ბევრ შრომას დებენ იმისთვის, რომ თითოეული წამი, თითოეული წუთი ამ გადაღების იყოს ისეთი, როგორიც საჭიროა, ვინაიდან აქ არამხოლოდ შემოქმედებითი მხარე არის მნიშვნელოვანი, არამედ ტექნიკური მხარე, არამედ ფინანსური მხარე და ყველაფერს ამას კომბინაციაში რაღაცნაირად ახერხებენ ეს ადამიანები და შემდეგ გარკვეული რეზიუმე არხოლმე ჩვენი კინოდაჯილდოება. კითხვა მაქვს რა ეტაპები უნდა გაიარონ აი ამ ფესტივალში მოსახვედრად? ჩვენი ფესტივალი ყოველწლიურად შედგება 5 კომპეტენტური ჟიურისგან, რომლებიც ყოველ წელს იცვლებიან, თუმცა შარშანდელი წლიდან მოყოლებული ჩვენ ჟიურში გადავწყვიტეთ, რომ ყავდეს ახალგაზრდა კინემატოგრაფი, შარშანდელი გრან-პრის მფლობელი მირანდა ნამჭეიშვილი, მაგალითად წელს იყო წარმოდგენილი ჟიურის წევრი და მან ასევე ერთ-ერთი ნომინაცია გადასცა. ვინაიდან მათი ხედვა ახალგაზრდა კინორეჟისორის ხედვა ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ შეაფასებს ის თანატოლებს, რა რჩევას მიცემს დარიგებას და ამიტომ გადავწყვეტეთ რომ ეს კომპონენტი ჩაგვესო. ბატონო თარ, თქვენს უნდა გკითხოთ რა, როგორ ხდება ხოლმე ამ ნამუშევრების შეფასება, რა კრიტერიუმით აფასებთ ხოლმე? Ну, ყველასთვის შესაძლებელია, ასე ვთქვათ, მონაწილეობა ნებისმიერი კინოსკოლისთვის, რომელიც ჩათვლის, რომ ეს შეიძლება უკვე ასე ვთქვათ, წარმოდგენილი იქნას ასეთ შეჯიბრებაში. და სამუშევრები მოდის და მერე თქვენ მოდის, კი, ეს და შემდეგ ჟური მუშაობს, ყველა ჟური ვალდებულია, რომ ყველა ნახოს ეს. მეც საკმაოდ დიდი და ძიმე სამუშაოა, სამუშაოების თანაც სტუდენტები რომ არიან, განსაკუთრებული ყურადღებით და ძალიან დიდი ინტერესით უყურებენ, ну, ნამდვილად ასეა და შემდეგ აი მიდის ამისი, ასე ვთქვათ, დათვლა იმ ქულებისა და აიქიდან გამომდინარეობს ეს. ვერაფერს ვერავინ ვერ ახერხებს, არავინ არაფერი არ იცის, როგორ ხდება. Ну, ჟური უმთავრესად არის არა მოქმედი კინოსკოლიდან, ცდილობთ რომ ასე იყოს. მე ახლა ვიყავი უბრალოდ ჟურის თავმჯდომარე. ტექნიკური თვალსაზრისით მოითხოვა ამბავა ეს თორე ისე არც არასოდეს ყოფილა. მინდა ერთი რამე დავამატო, რომ წელს ძალიან საინტერესო იყო ის, რომ მოიმატა საჩუქრებმა. აჰა. ესე იგი პოპულარობა და ყურადღება მეტი იყო ნამდვილად და აი მაგალითად კომპიუტერულმა ფირმამ NBC-მ დააწესა პრიზები, იმებისთვის, ვთქვათ, სამი დიდი გამარჯვებისთვის, ეს არის დოკუმენტური კინო, ანიმაცია და ხატრული. და ამის გარდა სულ ყოველას მისცა რაღაცა დიდი დაკლება თავის იმაში, რაღაც ისე ვაუჩერები ისინი ესენი. ასევე კინოსტუდია ქართული ფილმი, კომპანია კეტარი, ვიმე არ მინდა გამორჩეს კიდევ ერთხელ. საქართველოს კინოაკადემია. კინოაკადემია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და იცით რაღაცა ისეთი ამბავი, უცოტა მოულოდნელიც. თვითონ მასშტაბებიდან გამომდინარე გაიზარდა თვითონ მონაწილე კომპანიების რიცხვით, რა ძალიან კარგი არის და უფრო დიდ სტიმულს აძლევს. აუცილებლად უნდა გკითხო ბოდიში, არ მინდა ისე გაუშვა ჩვენი სტუმრები, რომ ამ კითხვაზე პასუხი არ მქონდეს. თუ შეიძლება ფართო მაყურებლისთვისაც ხილვა ამ ნამუშევრების, თუ მხოლოდ საფესტივალო არის, ჩვენ თუ მოახერხებთ? ეს არ არის ფესტივალი, ეს არის კინო დაჯილდოება, რომელშიდაც არ წერია ეს ჩვენების, ასე ვთქვათ, უბრალოდ არის ხოლმე ტრადიცია გამარჯვებული ფილმის ჩვენება, ჩვენებისა, აი ბოლოში, როდესაც დამთავრდება, ასე ვთქვათ, ღონისძიება. მაგრამ ჩვენ ყოველთვის უშვებთ ჩვენ ტელევიზიით, ეს არის Tafu TV, რომელიც გადის ყველა საერთოდ ყველა შეუძლია ნახოს. იქ შერჩევ აი ყველა ნომინანტებსაც და სულ ყველა გამარჯვებულს. და ეწერება რომ ამან მაშინ გამარჯვა, ამან მაშინ გამარჯვა, აი ცოტათი მომემზადებით
შევქმნით ამ პაკეტს და ეს შეიძლება მაყურებელს რომ ნახოს. ძალიან დიდი მადლობა. მოსვლისთვის ოთარ მარიამ თინი წარმატებებს გისურვებთ და მეხუთე ოქროს რტოს შემდეგაც გელოდებით ჩვენთან სტუდიაში. დიდი მადლობა მოგზაურობთ ჩვენსა. დიდი სიამონე. დიდი სიამონე. მადლობა. ინტერესოსა ნახავია. დიდი სიამონე. დიდი მადლობა.